კარიერ დაბრუნდა კოპრინ დაფინეთში და როგორც გიგითხარით ბატონ რამასთან გადავდივარ შემდეგი შეკითხვით, რადგან საუბრობ დისკუსიასა და დიალოგზე, თქვენ როგორ ფიქრობთ, აი რასაც უყურებთ ამ ყველაფრის ფონზე, რა დასკვნის გაკეთება შეგიძლიათ, ექნება აზრი, ალტერნატივების შეთავაზებას, რაც პრინციპში თავად ვასილ მაღლაფერიძემ მოითხოვა, წინადადებების შეთავაზებას და დიალოგს. ეხლა შეშონების დროსაც გაგრძელდა იგივე თემა და საერთოდ უნდა ორმაგი ჩაწერა იყოს ხოლმე, საერთოდ და არასაერთოდ მერე გამომა. Да, იყო ვერსია, რომ მოვითხოვოთ მაღლაფერიძესგან, რომ დაბოლომდე გამართული. მაშინ მეეცით მინიმუმ 1 წელიწადი. მე მასევე მოვითხოვ ალტერნატიული ჯგუფისგან, რომ არა მოითხოვოს, არამედ კონცეფცია დადოს. ну концепции შედილი უნდა მოხდეს ას მარტო მოთხოვნების შედილი არა არაფერს მოცემი არ იქნება მთელი პრობლემა იმაშია რომ არ ვართ დღეს მზად საზოგადოებრივი ტელევიზიის კონცეპტუალური აზრებისთვის თორე ის რა საკითხი დადგა რომ ბორდის და იმის უფლება უნდა გაიღოს არ დადგებოდა ბორდმა თუ ბიუჯეტი არ განიხილა მაშინ რისი ბორდია და რას მართავს ბორდი ხო პატარა პარლამენტია ხო მიკროპარლამენტი ეს არის აღმასრულებელი დირექტორი გადმოიტანა ეს მოდელი პარლამენტს რო ბიუჯეტის დამტკიცება მოაცილო წარილის ალაპარაკო ადგილი იქნება და მივიღეთ ეგ შედეგი აი ისე რომ კანონშივე გაუმართავობა გვაქვს იმიტომ რომ ასზე არა ვართ რას პაკეტი ანალოგიურად კონცეფციას რო იძლევა ამ შემთხვევაში გეთახმებით რო კონცეფციას რო იძლევა პირველი პირი ჯერ უნდა დაიწყოს იქიდან რა ნაბიჯები გადაიძგმება ხარისხის გასაზრდელად რა მექანიზმები და უშოთ მე ველოდი რომ კონკურსის მექანიზმი იქნებოდა უფრო დახვეწილი შეფასების და იმის ნუ რეიტინგის ოღონდ სპეციფიური რეიტინგის მექანიზმი შემოიტანდა და ამას მეამბამდა კონკრეტულ გადაცემებს და იქიდან გამოიყონდა უკვე ვინ ჭირდება და ვინ არა ანალოგიური ითქვა მაგრამ ეს ყველაფერი არ ითქვა ანუ სპეციფიურ სამუშაო თემატიკაზე არაფერი არ ითქვა და ფაქტიურად მივიღეთ ბატონ არ ჩატარდა, აი როგორ ფიქრობთ, არ ვიცი რა რაიმე არ ვიცი, ჯერ დააცადეთ. ფაქტიურად მივიღეთ ეკონომიკური ემეს პირის ეკონომისტის გაკეთებული გადაწყვეტილება და ბიზნეს ეკონომისტი მასალა წვეთს როცა ფინანსურად უჭირს სამსახურიდან ეთხოვ თანამშრომლებს და ამით აკეთებს არა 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 ეხლა ბიზნესი იყოს ზვიად აღარა შეიძლება სხვადასხვა თანამშრომელი დაითხოვო ანუ ჩვენ ყოველთვის ეკონომიკურად ვაზრობთ მაგრამ ეხლა ხო ისიც იმიდან თვითნავიდან კი არა აეროსტატა პირველად რას ყრიან ყველაზე ნაკლებად საჭირო ძვირფასნით არა ნორმალურ ბიზნესზე ვამბობ, ხო, სოფლიო მასშტაბით არავის არ უკუჭ დათხოვნა, იმიტომ რომ თუ ფინანსურად უჭირს, ხდება ხოლმე ხელფასის ორგანიზაცია. ხო, მაღაზიებს რა ტიპის ორგანიზაცია ვართ? ეგ არა გვაქვს გარკვეული რომ საზოგადოებრივი მოწებელია და არა ბიზნეს სტრუქტურა. და არც სახელმწიფო სტრუქტურა არ არის. აი, როგორი არის? და ბიზნეს სტრუქტურა არის ნამდვილად. 45 მილიონი რომ მიდის და ჰაერში გაგვის ესე იგი ბიზნეს სტრუქტურა ვიცი? ბიზნეს სტრუქტურა არ არის, მაგრამ ეს ტრუბა. ვიღაცაა. ბიზნეს სტრუქტურა სწორედ რა არის? რეკლამა რომ მიდის საზოგადოებრივზე, უკვე მაგიდიოტობით ჩანს, რომ საზოგადოებრივი. აი, აღარ მოდის რეკლამა. ანუ საკოორდინაციო საბჭომი ანონსშივე ვახსენე, სიტყვის თავისუფლების დაცვის მიზნით შეიქმნა. უფრო კონკრეტულად რომ მოგვეწოდოთ ინფორმაცია, რას ემსახურება, რა მიზანს ემსახურება და აქციებიც დაანონსდა. მე მგონი სწორედ ამისთვის, რომ სიტყვის თავისუფლება იყოს და დიახ. Ну, მოგეხსენებათ მე ამ ცოტას წარმოადგენ ახალი ერთობა საქართველოსთვის ასეთ ორგანიზაცია არის თავისთავად დიდი სათათბირო, დიდი ასე ვთქვათ, პლატფორმა სხვადასხვა პოლიტიკური საზოგადოებრივი ორგანიზაციებისთვის და პერსონალიებისთვის, ხო? აი, შექმნილია სწორედ აი ესეთი სიტუაციებისთვის, როდესაც ქვეყნისთვის და ეს ადამიანებისთვის, მოსახლეობისთვის საჭირო რო და საკითხები უნდა გადაწყდეს. და ეხლა მე თუ მკითხავ საერთოდ ეგზისტენციალური სიტუაცია. იმიტომ რომ თუ არ გვექნება ჩვენ სიტყვის თავისუფლება, არ გვექნება დემოკრატია, არ გვექნება დემოკრატია, არ გვექნება დამოუკიდებელი სახელმწიფო. გადავალთ რუსულ ოლიგარქიაში და მივიღებთ რაღაცა საშინლებას. ამიტომ
ჩვენ ვთვლით, რომ ძალიან სერიოზული საშიშრება მიადგა ახლა სახელმწიფოებრიობას საქართველოს. ამიტომაც შევიკრიბე პარტია, რამოდენიმე საზოგადოებრივი ორგანიზაცია დღეს უფრო გაიზარდა ასე თქვა საბჭოს საინიციატივო ჯგუფი. კიდე გვაქვს იგი დღეს იყო დაახლოებით 8 პოლიტიკური პარტია და რამოდენიმე საზოგადოებრივი ორგანიზაცია და კიდე ჩამოთვალე. აი მე თქვენი ჭიდი მე მაგრამ მე ხო პოლიტიკოსი არ ვარ. წარმოდგენა არ მაქვს ვინ რომის სახელი. სახელი თვითონ რა ქვია პოლიტიკურ პარტიას ასე არ ვარ. ანუ ინტერესის დიდია. ხო დიახ. ხო და ნუ მე რამდენადაც დავინახე სოფეშის აი პერსონებიც გამოჩნდნენ საზოგადოებიდან, ვისაც უნდა მონაწილეობის მიღება და მე ამას თვლის სწორედ ყველაზე მნიშვნელოვნად, იმიტომ რომ პოლიტიკურ პარტიებს აქვს თავისი აჯენდა. ნუ ყველას უნდა რაღაცა, ხო, რაღაც გარკვეული იმიჯის შექმნა თავისთვის და ხალხს კი მართლა თუ იქ მივიტან თავ ადამიანებამდე იმას, რომ თუ საზოგადოებრივი არხი არ გექნება, თუ რუსთავი ორი როგორც მოდი ესე თქვა, განსხვავებული აზრის მატარებელი ტელევიზია, ამას არ აქვს მნიშვნელობა ვისია და როგორია, ხო? თუ ის არ იქნება, შესაბამისად, შენ გექნება რაღაცა ნიველირებული საზღარი, საინფორმაციო ველი, რომელიც უბრალოდ ვერაფერს ვერ გააკეთებს. როგორ მიიტანთ ამას საზოგადოება, მე აქცები ვახცენ და უშუალოდ შეგისახით რა. არა მარტო აქციებს, არა, ეხლა ვამზადებთ მას, რა ქვია, რაღაც დოკუმენტს, მემორანდუმის ტიპის დოკუმენტს, რომელსაც გამოვაკლაკნებთ, შემდეგ გვექნება მუდმივად რაღაცა ბრიფინგები, ეხლა თუ ვაწყობთ ხოლმე რაღაც ცეკო ბრიფინგი. და ვწდივობთ რაღაცა მივიტანოთ ხალხს. ინტერესი არის კოლოსალური, მე არ მოველოდი მართლა. საზოგადოებრივი რა ხალხი აუყურებს საზოგადოებრივ მაუწყებლას შესტკივე ეს ტელევიზია და საერთოდ არის ესეთი დამოკიდებულება, როგორც ვარაუდობდნენ, მე მგონი რომ არა დამოკიდებულება. 19 ტელევიზიას უყურებდი, ეს იყო ერთ-ერთი საზოგადოებრივი მაუწყებელი, იმიტომ რომ ის რაღაცა ისენი იყო ხოლმე შემეცნებითი რაღაც გადაწყვეტა, გასაკუთრებით და ადრე იყო ძალიან მომწონდა თბილისის ქუჩებზე იყო და რაღაც შენობებზე გადაცემა არაჩვეულებრივი. ესეთი სასიამოვნო გადაცემებია და სულ მკვირთავს რაღაცა იმითი, რა ქვია. ეს გადაცემები, რომელიც შეიძლება კომერციულად შემოსავლიანი არ იყოს და უინტერესო იყოს სხვა კერძო არხებისთვის, მაგრამ არის განკუთვნილი სხვადასხვა ჯგუფების ინტერესების დასაკმაყოფილებლად. რა თქმა უნდა. ესე რეიტინგზე თქვენ ახლა უკეთესად იცით, როდესაც გადაცემას იწყებ, ხო, იმას თავისი, არ ვიცი, პროგრამირების სტრატეგიები არსებობს, როგორ უნდა გადაადინო ერთი გადაცემიდან მეორე გადაცემაზე მაყურებელი. ისე იწყებოდა გადაცემები და ისე იხურებოდა ამარხზე გადაცემები, რომ საზოგადოებამ საერთოდ არ იცოდა. საკუთარ გადაცემებში ახდებოდა ანონსირება. ტოკ-შოუებში ისე შეიძლებაოდა რომელი პოლიტიკოს რაღაცა განეცხადებინა, რომ ეს ვერ მოხვედრილი იყო საინფორმაციო გამოშვებაში. არ ვიცი, აი ეს ის არის, ეს ძალიან ადვილია თქვა, რომ არა აქვს აქსეიტის. საიდან მოვიდეს? არაკეთებული ძალიან სერიოზული შეცდომებია. დიახ. მაგას ვამბობ ჩვენ. უბრალოდ ეს ისი პასუხისმგებლობაც იყო. ეს მისი არ დამდგარა. ესე იგი ამბობენ რომ დაიხარჯა რაღაცები არასწორად და იმით პასუხისმგებლობა კი არ დგება ვისიც ვინც არასწორად დახარჯა. არამედ იმ ადამიანებს რომლებიც ამ არასწორად დახარჯული თანხის მიუხედავად მაინც ახერხებდნენ პროდუქტის შექმნას. ბატონო, მე ვარ უბრალოდ ორი სიტუაცია. ერთი არის მე ძალიან თქვი რომ აი ხა რა ევალება საზოგადოებრივ მაუწყებელს რაღაც პრიორიტეტების მიხედვით გადაცემების შექმნა, ანუ კონტენტი და შემდეგ იმის უზრუნველყოფა რომ ეს გადაცემები შეიქმნას, ანუ ტექნიკური პირობები და ის რომ ეს მიწოდებული იქნას, მიწოდების პრობლემაზეც ისაუბრე რომ იყო პრობლემები. მეორე, აიღეთ და ჩაიხედეთ, მე გამიგვირდა ამაში რატოა ჩაიხედეს და სულ ვიძახდი. დღევანდელ ჩვენს ბადეში მიხვდებით რომ ეს არის უბიცი ხალხის გაკეთებული ბადე. იმიტომ რომ როგორ უნდა მოახერხო ორი აი ტელევიზიაში თუნდაც ცოტა ხნით ნამუშევარმა ადამიანმა ისეთი ბადის შექმნა. ნუ აი წარმოუდგენელი გაიაროს ნებისმიერმა, ეხლა მე არ ვიტყვი, წარმოუდგენელი შეცდომებით გაკეთებული ბადე და წარმოუდგენელი აქცენტებით გაკეთებული ბადე. ვინ შექმნა ეს? კომპეტენციის პრობლემაზე საუბრობთ. თიჩეთ, ეხლა უბრალოდ ის შეადგინა ეს ბადე და მე რატო იყო ეს ბადე ისეთი როგორიც არის. ამაზე ბევრ პასუხს მიიღებს საზოგადოება აი ამ ბადის მიხედვით. გასაგებია, კარგი, ბატონო, ამას აი საკოორდინაციო საბჭოსთან დაკავშირებით მინდა თქვენი მოსაზრება. შეგიძლიათ რომ ბატონო დაგა ის ეს რიგში დღეს ეს საკითხი, ანუ ძალიან ისეთ სიტუაციაში ვართ, შეხში შევედით, რომ სიტყვის თავისუფლება საფრთხის ქვეშა და რეალური საფრთხის ქვეშა არის, იმიტომ რომ ძალიან დიდი აქტივობები ახლა საკოორდინაციო საბჭოს შექმნის გარდა პოლიტიკური
პოლიტიკური პარტიები ცალკე აანონსებენ აქციებს, აი ხვალერის აქცია, კონკრეტულად რუსთავიერის საქმესთან დაკავშირებით, მაგალითად ამაზეც კითხავთ, ბოლო შეკითხვას დავსვამ. ისმენთ. მამუკაზე ძალიან მიყვარდა, ძალიან მიხარია კავკასიაში მოსვლა, იმიტომ რომ მამუკაზე ხდები ხოლმე როგორც წესი. მაგრამ ალბათ უფრო ადრე იყო შესაქმნელი ისევე როგორც ეს ტელევიზიის ინსტიტუტი ჯგუფი და რაღაცა თავისუფალი სექტორის პრობლემა ჩვენ ლამი შევარნაძე ძროდან მაგრამ განსაკუთრებით სააკაშვილის პერიოდში გვედგა რა თქმა უნდა მაგას შეგეკითხებია რატო არ შეიქმნა მაშინ იმიტომ რომ ის პარტიები რომლებიც მონაწილეობას ღებულობენ უმრავლესობა სააკაშვილის ეული პარტიები ისე რომ პოლიტიკური საქართველოს არ ცხოვრობდი მაგას პროცესს ხო ვიცი რეჟიმის დროს რაც რატო არ შეიქმნა ისეთი რეჟიმი საქართველოს ცხოვრობდი ანუ ეს ისე შევარდეთ პერიოდი ახლა უარესდება ეს დონეზე ასე თავისუფლების პროცესი ამიტომ პოლიტიკურ ელფერს იძენს შენ და უნებლიე ეჭარმეპარება მაგრამ იძენს რა შეიძლება უარესდება ვერ ვიტყვი რეჟიმი თუ არესდება საერთოდ გაუგებარი პერიოდიდან დაუსებთ ნაციონალური მოძრაობის დროს ასე შემდეგ აი დღევანდელი სიტუაცია ნაციონალური მოძრაობის დროს დაუბრუნდეთ რა ხდებოდა მე არ ვიმე უბრალოდ რადგან ახსენე შევარდა პერიოდიდან დაწებული ამიტომ ვიკითხე რომ შევარდა დღემდე მოვიდა რა ხო ამიტომ ამიდა სწორედ აი ამ ტალღაზე რომ სხვათაშორის აი ძალიან საინტერესო მოდი ტელევიზიაში ჩახშობა როგორც კი დაიწყო და მე მახსოვს ახლა როგორ დამოდა ეს მაესტროს ეს ფეში და იქიდან გავაკეთებდა გადაცემებს ანტენიდან აი ამის ტალღაზე მოხდა ნაციონალური მოძრაობის გაშვება იმიტომ რომ ხას როდესაც არ მისცემ მას რა ქვია სარქველს და არ ხდება ორ დღის გამოშვება იქ დუღილი იწება ხო ეხა თუ იგივე საკეთებენ მიიღებენ აბსოლუტურად იგივე სიტუაცია ჯერ ვერ ხედავ რომ იგივე საკეთებენ შენ არ დაგაგაცნეს რომ იქ ავტომატებით შევიდნენ იმ ხო სხვათ ავტომატების შეცვლას ნუ დავა ამიტომ ჯერ ნუ დაიუნდებს მაგრამ ნუ პარიგაცაცხო რომ მისახვედრო საკავე ავტომატებით რომ შევიდნენ ხო მაშინ არ დავიზარებ სხვა ქვეყანაში ცხოვრობდი ჩამოვედი სხვა ქვეყნიდან და ვიდექი აქ იმაზე აქციაზე და აპროტესტებდი მაგამ აქ მაგიტო ვიცი პიროვნულად რა აბსოლუტური კამათი არ გვაქვს ჩვენ არა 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 მე გასვლაპარაკო პრო კი ბატონო კარგი დაასრულეთ ბატონო ახლა უნდა დაიცვას ხალხმა უნდა დაიცვას ხალხმა თავისთავად გამოიდა ხალხი და დაინანდები არ ვარ დაცვაზე დაიცვას ოღონდ მაშინ ვინც იცავს იმან ისის თქვას ადრე რა ხდებოდა რა თორე პოლიტიკური ელფერი მიგეცემათ თუ აზრინდელს არ შეაფასებთ გამოვა რომ მხოლოდ ოპოზიციური პარტიის ერთ-ერთი განყოფილება საიდან დაიწყო ბატონო რამას შეფასება მაშინ და გადავწყვეტ შევარდანდეს რა საცხედად გადა რა გადავწყვეტ მე მას ვერ ვაფი რა მე მგონია რომ ამ პროცესს საერთოდ პოლიტიკური კონტექსტი უნდა ჩაეხსნას და რაც ფრონა დისტანცირებლები იქნებიან პოლიტიკური საზოგადოება ბოლო შეკითხვა უნდა დავს ამიტომ ჩვენ დრო იწურება და შემდეგ სტუმართან უნდა გადავიდე მე ვახსენე რომ აი რუსთავებთან და რადგან მედიაზე ვსაუბრობ თამაზეც მითხრა რომ დავთო შეკითხვა და ისო ბატონ მამუკასგან ვიწყებ ბოლო დღების განმავლობაში ახალი დეტალები ახალი ფაქტები გამოიკვეთა აი პროკურატურა აღწელებს ინფორმაციას რომ აი მოსამართლეზე ზეწოლა და კონკრეტულ პირებს სახელებს უმრავლესობა ამბობს რომ ვარაუდი აქვს საფუძვლიანი რომ ნაციონალური მოძრაობა ახდენს ამ მოსამართლეებზე ზეწოლას და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ერთ კონტექსტში შეიძლება განვიხილოთ გულისხმობს საზოგადოებრივ მაუწყებელში მიმდინარე პროცესებს რუსთავიურთან დაკავშირებულ საკითხ სასამართლო პროცესს იმედის მიერ მაესტროს და GDS-ის შეძენაც გვახსოვს ანუ შეიძლება რომ ეს ყველაფერი რაღაცნაირად ერთ კონტექსტში განვიხილოთ. აუცილებლად. ისიც რა შეესაბამება ეხლა სხვადასხვა შეგრძნება აქვს ადამიანს ხო აი ბატონ რამას სხვანაირად თვლის რომ არ ხდება ესეთი მძიმე სიტუაციის ჩამოყალიბება. მე მგონია რომ ძალიან სერიოზულ პრობლემასთან გვაქვს საქმე. საქმე იმაშია რომ მე ასე ვიტყოდი პირდაპირ ძალიან უხეშად ვიტყოდი ეს არის რაღაც უზურპაცია ხელისუფლების, იმიტომ რომ პარლამენტში რეალურად არაფრის შეცვლა აღარ შეიძლება. იმიტომ რომ იქ არის კვალიფიციური უმრავლესობა, რომელიც არ მიგაგებს არაფერს. ეხლა პარლამენტი აპირებს კონსტიტუციის ცვლილებას. თუ კონსტიტუციის ცვლილება, თუ
არ ვიცი ზუსტად ესე იქნება თუ არა. მიიღებთ იმას, რომ პრეზიდენტი არჩევითი აღარ იქნება, ეს უკვე ძალიან გაამძიმებს სიტუაციას. მე ხარ თვითონ რომ არაკანონიერია ამაში არაფერი არის, გერმანიის და ავსტრიაში იგივეა, მაგრამ ჩვენ არ ვართ ესეთი დემოკრატიის ქვეყანა, ჩვენ ძალიან ფათიზი სულად ახალი დემოკრატიის ქვეყანა ვართ. როდესაც შენ დიზღუდავენ სიტყვის თავისუფლებას და ხედავთ რომ რომც ვერ წაართვან თქვა რუსთავის თავის მფლობელებს მუდმივი პრესინგის ქვეშ არის. დღეს ვიყავი რუსთავში, მაგრამ წლები არ ყოფილვარ. აი იმ სისხლიან წლების შემდეგ არ ყოფილვარ. ხო და რომ ვესაუბრე გოგოები იყვნენ ვაკეშვი წაკეთებდა და ამ ჩოვლებრივ ისინი ხო ოპერატორი. ერთი და იგივე აღარ შეგვიძლია. როდის დამთავრდება ეს, ამიტომ არიციან როგორი იქნება მათი მომავალი, ხო? ამიტომ ეს პრესინგი მუდმივად გრძელდება და ესე იცით როგორი რაღაცა რომ ხალხს აღარ აქვს საშუალება აკეთოს თავის სამუშაო იმ დონეზე, რა დონეზე მას შეუძლია. ამიტომ მე ვთვლი რომ ეს ყველაფერი ერთ კონტექსში უნდა განვიხილოთ, ისე როგორც არის, რომ ადამიანი რომელიც ადამიანი თაზე აპირებს მთლიანად ხელში ჩაგდებას თქვენი ხელისუფლების. ისე და ძალიან იაფად იყოს ეს ყველა. კარგი, ლევა, თქვენ როგორ ფიქრობთ, აი ადამიანი მთაზე, ანუ ასეთი შტაბირდება გჭირდება, რომ დაუსვათ ადამიანი მთაზე არის. ისე ბატონო, ამ სარეკუფნის მხოლოდ გვესმის და ნენდი გვესმის და ადამიანი მთაზე თუ ფიქრობს, რომ ასე ადვილად მოხდება ეს ყველაფერი, ჩაიგდებს ყველა ტელევიზიას, ხელს დიდ ტელევიზიას და შეძლებს ამით საზოგადოების მართვას, მაშინ ეს არ არის ჭკვიანი ადამიანი, მე მგონი საკმაოდ ჭკვიანი ადამიანი, ამიტომ მარტივად გეტყვი. 2004 წლის იანვარში მე მივხვდი, რომ ამომაგდებდნენ პირველი ახლიდან ამწუხი და წამოვედი იქიდან, მე თვითონ მოვედი აქ კავკასიაზე. ბატონო დავით მაკუბარდია, შემთავაზო დავით აკუბარდია. აქ არ იყო ისეთი დიდებული პირობები, არც იქ არ იყო მაშინ დიდებული პირობები, მაგრამ ვიყავი აქ. და მახსოვს ძალიან კარგი სიტყვები ნინო ჯანგინაშვილის, ერთი დასაჩხავლებელი ტელევიზია უნდა იყოს. თავიდან მართლა ესე იყო და მერე მართლა ყველა რიგში იდგა კავკასიაზე თავისუფლების კულტურს ეცახდნენ. მახსოვს ხო მარგინალური ტელევიზიები 202, შემდეგ იყო ასეთი საკარი, არც ტექნიკა ჭირდებოდა, არც არაფერი, მთელი თბილისი რომ ველოდებოდით ხოლმე. და მე თქვი, მისა ზამბრიყვი ამეთ ქეხა თუ გონია ამ ტელევიზიებს ჯიბეში ჩაისვავს, აი თანამედროვე ეპოქაში აგერობდეს ეს ყველაფერი. და აგერ Facebook-ზე არ დაუჭდება ყველაფერი და აქ არ დაუჭდება, ძალიან ბრიყვი ყოფილა მე თქვი. დღეს მithumetes გაციფრულება, ხა მართლა ყველა შეუძლია თავისი ტელევიზია ჩართოს და ილაპარაკოს და ამიტომ ერთადერთი რაც შეიძლება საქართველოს ტელევიზიების ხელში დაჭერით მიიღო, ეს არის ელემენტარულად მართლა ხა პენსიონერები, რომლებსაც უკვე ნაკლებად იციან ამის სარგებლობა და აჩვენო იმათ ინდური სერიალები და მეორე არჩევნებზე გამოიყვანონ და მარნეულის ჯგუფი. ამიტომ ხა იმისი ძახილი რომ ამის სიტყვის თავისუფლებას დღეს შეუშლი ხელს, მე ძალიან ნაკლებად მგონია, იმიტომ სიტყვა ყველგან ხვიდან ამოფეთკავს, დღეს უკვე არის ტექნოლოგიურად ამის საშუალება და უბრალოდ ეს არის უფრო შეიძლება სხვა პროცესი იყოს და სხვანაირ განმასებებს მოიწონს. კარგი, მადლობა ნატა თქვენი და შემდეგ ბატონ რამაზის შეფასებაც და დავასრულოთ აი რუსთავი ორი საქმესთან დაკავშირებით. მინდა რომ გითხრათ თქვენი აზრი. ისე დავასრულოთ და მე შევაფასოთ. აღცხადებენ და უფრო პოლიტიკური პარტიების ნაწილი რომ ღია და აშკარა რომ აი რუსთავი ორის ხელში ჩაგდებას დიდი ხელისუფლება და ამის ყოველფერს აკეთებს. თქვენს ხრჩებათ ასეთი შტაბეჭდილება ამ ბოლო ფაქტების გათვალისწინებით. მე მაგალითად არ ვიცნობ არავის ჩემ გარშემო, ვისაც მიეჩნია რომ ეს არის კერძო დავა და იქ რაღაცა ფლობელები ერთმანეთს რაღაც წილებზე ედავენ. ძალიან გულყრუა, ეხლა ასე ფიქრობს რომ კერძო სუბიექტებს შორის დავა. არ ვიცი, მე ჩემ გარშემო არ არიან ეგეთი ადამიანები და ძალიან გულყრულობა მგონია, ეხლა ვინც ასე ფიქრობს. იმდენად ბევრი კითხვის ნიშანი არის დაწყებული პირველი ინსტანციიდან, აქ ამდრომდე მოსული და აქ ეტაპობრივად ისეთი ამბებს ვიგებთ ხოლმე მოსამართლებთან დაკავშირებით, რომ რა ვიცი იმდენი ჩანაწერი და იმდენი ამბავი გამოქვეყნდა, ამბის მოყოლა როგ თხოვოს ვინმე დეტალურად ვერ მოყვები. ისე დაიხმართა საბოლოო სიტუაცია. ერთი რამე ვიცი ზუსტად, რომ სასამართლო უნდა იყოს ეწოლისგან თავისუფალი, მედია უნდა იყოს ეწოლისგან თავისუფალი და მედიას როცა რაიმე პრობლემა შეექმნება, უნდა მიდიოდეს სასამართლოში იმის იმედად, რომ იქ იქნება მისი უფლებების დაცული და პროცესი იქნება სამართლიანად წარმოთქმული. ძალიან ხუდი. სხვათაშორის სასამართლოზე რო იქნება ეწოლა, მედია უნდა იყოს. მედია უნდა იყოს ის პლატფორმა, სადაც ამაზე ისაუბრებენ. ძალიან სამწუხაროა, რომ ეს ფუნქციები ჩვენთან მორღვეულია. ბატონო, მას თქვენი შეფასებაც რჩებათ თუ არა შტაბეშტილება რომ ნამდვილად აქვს სურვილი ხელისუფლებას კონკრეტულად რუსთავი ორის ხელში ჩაგდების იქ საზოგადოებრივ მოწყობაში მიმდინარე პროცესებს მეტყოლებს თუ არა? კი ბატონო, მეჩქარება გისმენთ.
ვაშენ რო იცი მაგაზე გამახსენდა რა кай ხალხი გიპოვია საერთ ტელევიზიაში მაკეს იკეთებდი ბავშვები კარგი გიცმე დავხოთ რომ ჩასვლა გველოდება უკვე სტუმარი დიდი ხანია და დიდი ბოდიშიც უმართა ჩვენ ხალხი ტელევიზიის ხალხი ჩაგდების პრეცედენტები გვინახია ნახალგაზრდა ხარ შეიძლება არ გახსოვთ მაგრამ ჩვენ გვინახია ჩვენ რუსთავი ორის იმედის დასვის შემდეგ რომელსაც სასამართლოებს უარ დაჭერდა მითუმეტეს რომ არსებობს კიდე არაძალადობრივი მეთოდები ხო ფული ჯოჯოხეთს ხო ანათებს რატო გახდებოდა ამ ხელა შესაძლებლობების არსებობის პირობებში მაინდამაინც სასამართლოთი წარწმევა აუცილებელი. ცოტა გაუგებარი არ არის. ამას არ გაართულებდა სიტუაცია, თქვენ ამას ფიქრობთ? კარგი. კარგი, საინტერესო. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა მამუკა გამყენძე ნატა ძველიშვილი, ლელა კურდღელაშვილი და რამაზ საყვარელიძე იყვნენ ჩვენი სტუმრები. მათვე მშვიდობები, წინგოლდება მცირე რეკლამა და რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით უკვე პირდაპირი ჩართვით თამაზ შოშიაშვილი ჩაგვერთობა საკრებულოდან და საუბრობთ ისე რუსთავი ორის საქმესთან დაკავშირებით დროებით.